თქვენი ბავშვობიდან ყველაზე მეტად რა გენატრებათ? რა მენატრება და სრული ოჯახი ჩემი. როცა ბებიაც, ბაბუაც, დედაც, მამაც, ჩემი ძმაც, მეც ყველანი ერთად ვცხოვრობდით და ბევრი სტუმრები მოდიოდნენ და ვმხიარულობდით და ვმღეროდით. პიონერთა რიგებში რომ მიმიღეს, ის მენატრება. რავი, მე მგონი ეხლაც ეგრე ვგრძნობ თავს, რომ კიდე შემიძლია რაც მე, ანუ არ მენატრება მე მგონი არაფერი. ფეხბურთის თამაში. არის უდარდელი გრძნობა, რაც ბავშვობას ახლავს თან, მხოლოდ მეტი არაფერი. ჩიტის რძეები, პატარა ჩიტის რძეები იყო ხოლმე, ეს სამი ცალი იდო ხოლმე, ყველაზე მეტად ეგ მენატრება. დამოკიდებულება სიყვარულისადმი მშობლების. აი სიღარიბის გამო იყო ასეთი სიყვარული თუ არ ვიცი, ეხლა გამქრთალებულია რაღაც ასე მგონი. ჩვენ ბავშვობა არ გვენახნია და ბავშვობის გართობა. სიხარული, რა ქვია, სათამაშოები, საბჭოთა კავშირის ჯურღმურში დავიბადე და ვცხოვრობდი და სად იყო ბავშვობა? არ იყო ჩვენი ბავშვობა, არ გვენახია. აი ბუნებაში სიარული, სეირნობა, თამაში. ყოველთვის სოხუმში ვისვენებდი და ალბათ სოხუმი. მამა, რომელიც გარდამიცვალა 10 წლის ასაკში. ისევ ბავშვობა, შვილო. მაგაზე კაი არაფერი არ არის.